საარჩევნო გარემოდა ქვეყნის უსაფრთხოების საკითხები განიხილეს ამერიკელმა კონგრესმენებმა თავიანდი ვიზიტის ფარგლებში. კონგრესმენებმა დღეს შეხვედრა გამართეს ოპოზიციისა და მთავრობის წარმომადგენლებთან. ასევე დაასწრენ ავღანეთის მისიისთვის ამერიკელი და ქართველი ჯარისკაცების ერთობლივ წვრთნას. ამერიკულ დელეგაციას კონგრესმენი ბილ შუსტერი ხელმძღვანელობს, რომელიც შეარაღებული ძალების კომიტეტის წევრია. წინა საარჩევნო მდგომარეობა შემოდგომაზე დაგეგმილი საპარლამენტო არჩევნებისთვის იყო ძირითადი განხილვის საკითხი ამერიკელ კონგრესმენებსა და ქართული ოპოზიციური პარტიების შეხვედრაზე. კონგრესმენ ჯებ დენჰემის განცხადებით ყურადღება რამდენიმე საკითხზე გამახვილდა. შეერთებული შტატები განსაკუთრებულად აკვირდება საპარლამენტო არჩევნებს. ჩვენ შევხვდით ოპოზიციის წარმომადგენლებს და ხვდებით საღამოს პრეზიდენტს. ვისაუბრეთ თავისუფალ არჩევნებზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ამასთან ვისაუბრეთ ორმხრივ თანამშრომლობაზე, რომელიც ჩვენს ქვეყნებს გააჩნიათ. როგორც კონგრესმენებთან შეხვედრის შემდეგ ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა მანანა კობახიძემ განაცხადა, ქვეყანაში ავტოკრატიული რეჟიმია, რომელზეც ერთი ადამიანი ხელმძღვანელობს. ვისაუბრებთ რეალურად იმ რეჟიმზე, რომელიც შექმნა სააკაშვილმა და მართლმა გუნდმა, იმ პრობლემებზე, რომელსაც ქმნის ამ წინა საარჩევნო პერიოდში ხელისუფლება, კერძოდ უქმნის კოალიცია ქართულ ოცნებას, მის წევრ პარტიებს, უშუალოდ მის ლიდერს. ჩვენ შევაფასეთ ეს გარემო, რომ არის აბსოლუტურად არათანასწორი, არაკონკურენტუნარიანი, არადემოკრატიული, არათავისუფალი. ახალი მემარჯვენეებისა და ქრისტიან დემოკრატების ლიდერების განცხადებით ამერიკელი კონგრესმენების ძირითადი ინტერესის სფერო სწორედ არჩევნები იყო. ჩვენ დეტალურად ვისაუბრეთ, თუ რა სიტუაცია არჩევნების წინ, ამდენად მნიშვნელოვანია ეს არჩევნები საქართველოსთვის, რომ შედგეს სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები და ამ არჩევნების შედეგად ჩვენ მივიღოთ მრავალპარტიული სისტემა საქართველოს პარლამენტში და იყოს დაბალანსებული პოლიტიკა ქვეყანაში. ჩვენ მას ვთხოვეთ, რომ ამერიკის საელჩოსთან და ამერიკულ სადამკვირვებლო ორგანიზაციებთან ერთად მეტი ყურადღება მიაქციონ იმ პრობლემებს, რომელიც ქართულ საარჩევნო სისტემას გააჩნია, და ამასთან ერთად ვისაუბრეთ იმაზე, რომ ამ ირაციონალიზმის შემოტევაში, რომელიც აშკარად სახეზე არის დაპირებების მთელ კასკადში, რომელიც რეალობას ძალიან მოწყვეტილია ყველა მხრიდან, რამენერაც დაეხმარონ ქართულ საზოგადოებას, რომ არ დაიკარგოს საღი მარცვალი, რაციონალური მარცვალი. დღესვე ამერიკელი კონგრესმენები ქართველი და ამერიკელი ჯარისკაცების ერთობლივ წვრთნას დაესწრნენ, რომელსაც სამხედროები ავღანეთში წასვლის წინ გადიან.